მოგესალმებით, მე ვარ ეზი ჭკუასელი, ეროვნული ოსტატი ჭადრაკში. ეს კი ჩემი შვილი თაია ჭკუასელი. თუ მოგეწონათ წინა ვლოგი და თუ ნახეთ, დაგვიწერეთ კომენტარებში, აბა როგორი იყო თაიას დაბადების დღე, ის ჭადრაკის ტორტის ამოცანა თუ ამოხსენით თქვენც. მესალმები შენც. კი, გამომჩა. ხო და დღეს გადავწყვიტეთ ესეთი ჩელენჯი გაგვეკეთებინა. თაიამ უნდა დაამარცხოს პატარა დინოზავრი და მერე მე შევეცდები დავამარცხო ცოტა დიდი დინოზავრი. ნახოთ როგორ გამოგვივა დინოზავრების დამარცხება. შევძლებთ, ა? ექნებათ თვითონ ტვინი ჰა თავში. კი. მაგარი მოჭადრაკეები იქნებიან ეს დინოზავრები? არ. მთლად მაგარიც არ უნდა იყვნენ. ნახოთ, აბა. ამ ორ შენამაშები ამ ორს მე და შენ სამი და მეორე. ნახოთ, აბა როგორ გამოგვივა. დავიწყოთ ჯერ და შევხედოთ მერე და რამდენსაც მოგვინდება იმდენს ვეთამაშოთ. თაია დინოზავრის წინააღმდეგ. ნახოთ თან რამეს თუ მოგწერს. მოგწერა. ხო, ან იცი რა მოგწერა? რაო და ყველა უჯრაო ცენტრალურიო მნიშვნელოვანიაო. რო დავიკავოთო, აი ამ ხელები საიდან აქვს? არ ვიცი. ხელები საიდან აქვს, არ ვიცი. ხარ მოგწერა. შეგილიაო რომ გამექცეო? არ ვიცი. რანაირადაა? მე მგონი მოგდევს. რანაირ მხედარი კუთხეში აშკარად არ უნდა, ხო? ცუდი სვლა არის მხედარი აქ არის. აა, საშინელი სვლა. საშინელი სვლა, კი ბატონო. აბა, ჩვენ რა ვითამაშოთ? იქნება არ გაწიოს? აი, ლაზიერი არ გაწია. თავი ამტკივდაო. ლაზიერი რომ მოუკალი თავი ასტკივდა. აბა. ცენტრი გავხსნათ, მშვენიერია. აბა. აგერ ჯობია ხო? მხედარმა რო არ მოგვიკლას მართალი ხარ. აი, ასკივდა. მე მგონი ვერ გადავრჩებიო მეო. ცოტა დავბერ. იცინი ხარო? ეგრე მოგწერა, საიდან გაიგო? ესეთი პატარა ხელები რომ აქო. არ დამცინო ალბათ. აი, მიდი აბა მოუგოთ ერთი. ბრეტიას. ვერ გადამირჩებ. პრეისტორიული დრო არისო ეხა. ძალიან მშიაო, მაგრამ ვერაფერს ვერ უკბენო და ვერ უჭამო. აქეთ შენ შეჭამე, ხო? მე შევჭამე. აბა ეხა მოიფიქრე. აბა ვნახოთ. ოსტიაზე. ყველაფერი დამაკოლევინე ჩემ. 25. რამჯაზე მეორე. ბაიქს გავუცვლი. რატო გაუცვლი ბაიქს? იმიტომ რომ როცვლი, ანუ უფრო ბევრი გრჩება და მერე იგებ უფრო რა. ანუ როდესაც წინ ვართ, გაცვლა გვაწყობს, ხო? როცა უკან ვართ, მაშინ არ გვაწყობს და არაფერს არ უცვლი. კი ბატონო. რა მოვიდა ეხა აბა ის? ეს აგერ მოგაქვს. კი ბატონო. მე არ გაგიცვალა პაიკი, მე მგონი ჭკუა ისწავლა დინოზავრმა. ნუ როქიც საჭიროა, ჩვენი მეფე რომ დაცული იყოს, ხო? როცა გვაქვს ამის საშუალება. ძალიან გემრიელად გამოიყურებიო. მე მგონი ჩვენი შეჭმა უნდა ამას, ამიტომ მოუგემით. რა ითამაშე შენ? ეს პაიკი აქვს. ხომ ეს მოუკა. არ გაწია იმან? თავის ტკივა. რანაირად სტკივა, არ ვიცი თუ ეგეთი ბებერი ბებია. არ გემგონია დინოზავრო თავით კი ვერ ეს თლათ. არ გემგონია. ოპა, აი. აი. აი რო იჩქარე, ნახე? რა თქვა? ისედე. შენ ძალიან ძლიერი მტერი ყავს. მერე რა რო პატარა ხელები მაქვს. ესე იგი დაიწყე ახლა წადი ისე ვიფიქრე ეს ლაზიერი რო აჩუქე. მე გადავრჩები. მიდი. ო, ეგ რა კაი შლა მოიფიქრე. რატომ მოკალი ეგ? რომ მოეკლა? ეტლს მოკლავთ. ოჩახ. აი შეწირვა იყო. ნუ, ვერ დაინახა. რა მოგწერა? ნუ ისა. კარგიო, აიღეო ჩემი ეტლიო, არა უშევს. ისი ამოვნეო ჩემი ეტლით. რა ითამაშა? აა, კუც მოგცა? მგონი ამას მოსწონმა და ცალად უნდა რომ მოიყვან. აი, შემაიმუნო შენა. ყველაფერი დაუკალი, რაღა აზრი აქვს თამარ. ხა ჩვენ რა ვისწავლ, არ გინდა ყველაფრის მოკლა, ორი ეტლით დააშამათე, მიდი. ტყუილა არ გვა. ყველაფერს რომ მოუკლავ ახლა ტყუილა. ხო, ტყუილა არ გვაწვალო ეხა ხალხი და 5 საათიანი ვიდეო არ გამოიყვანო. ორი ეტლით შამათი რო ვისწავლეთ, გავუკეთე. ამას პაიკი მიშლის ხარ. არა, უშ სადაც არ გიშლის, მერე შენც იქ გამოიყვანე. კი ბატონო. აი თქვენც დაიმახსოვრეთ, რომ არა აუცილებელი ყველაფერი მოუკლათ. პირდაპირ დააშამათეთ. ხო, მთავარი ჭადრაკში არის შამათი, ხო? მეფის წინა ხაზი დავიკავოთ, შემდეგი ხაზი და დინოზავრიც დამარცხებულია. რა მოგწერა? გილოცავთო, მაგრამ ახლა ძალიან შიაო. ერთიც მეთამაშეთო, იქნებ შეგჭამოთო. მაგრამ ჩვენ არ ვეთამაშოთ. და სხვას ვეთამაშოთ. მე ვეთამაშო ეხა მამას გინდა? მე შენ მამას ეთამაშე და მე შვილი. მოდი აბა. მე შენი შვილი ვარ, შენ რა მამა. მე შენი. არ გეთამაშები. ეხა ჩვენ მოუძებნოთ მისი მამა, აბა. და მამა დავამარცხოთ ჩვენ. შენ მამა დაამარცხე მიდი. ესაა ვითომ მამა? არა, არა. აი, არა, ესაა მამა. არა, ეს არა, ეს სხვა არის, ეს გოძილა არის. არა, აი ესაა მამა. ეს? რაპტორები. ეს მე მეგონი მაგის მეგობრები არიან. დავამარცხოთ? 1875 აქვს რეიტინგი. აბა დავამარცხოთ. ეხა. ვერაფერს ვერ გადაგივით. შენც მომეხმარე, ხო? შენ არ მომეხმარე. ნუ რა ისინი ბევრნი არიან და სამს ვეთამაშებით ერთად. მოდი აბა გამოვიყვანოთ. მოიც არა არ მინდა. მოდი აბა ეხა ჩვენ ვეთამაშოთ შოტლანდიური გამბიტი თუ იცის, ნახოთ? აბა თუ იცის დინოზავრმა შოტლანდიური გამბიტი. აბა თუ მოგვიკლავ და აქ QF7 იყო და მერე ლაზიერი D5-ით მოუგებდით იმას. ეს გამოიყვანა ლაზიერი გვემუქრება პაიქს. მოდი გავაკეთოთ როკი. მე ჯერ როკი და მერე ეს რა თქინა მერე გამოვა. დაიმუქრე. შეიძლება არ გამოვიდეს. არ მე ხო გადამირჩა. ნახე, იმაზე კი არ ვფიქრობ ის რას იმის ცუცვლაზე. მე მინდა რომ საუკეთესო სვლა ვითამაშო. გაიგე? შენც ეგრე გირჩევ და მაყურებელსაც ეგრე ურჩიოთ, რომ იმაზე არ ითამაშონ, რომ იქნებ ცუდი სვლა გააკეთოს იმან. არა, ჩვენ ვითამაშოთ საუკეთესო სვლები. ეგრე ჯობია. და მუქარები შეუქმნა შამათებზე. კი ბატონო, მუქარები შეგვიძლია რომ შევუქმნათ. ეხლა, მოდი, აი ეს ვითამაშოთ, იცი რატო? რომ აქ რომ მივალთ, ამ კუს დაკარგავს მერე. რას ვფიქრობ? ამ კუს ერთადერთი წასასვლელი აქ აქვს. და ჩვენ ამ წასასვლელს რო დაუკავებთ, მერე დავემუქროთ ამას. მაგრამ იქნება ეს გაწიოს. აი? მშვენიერი. ჩანგალი. ჩანგალი თუ კოზი? ჩანგალი. ძალიან კაი, ჩანგალი. ოპა, მოუკლათ აქაც მაშინ ლაზიერი თუ მოგვიკლავდა, ეტლით მოუგებდით ლაზიერს. მაგრამ მიფიქრეს. ანუ ესე იგი ცოტა ჭკვიანები არიან ესენი. ხო, ის მაგარი დებილი იყო. ხო, თლად დებილი არ იყო, მაგრამ ცოტა ჭადრაკის თამაში. ცოტა დებილი. ეტყობა არ უყვარდა ჭადრაკის თამაში. ჭადრაკმა გაუბრაზდა და თაი ეს დავეხმარებიო და არა შენს უფეხებზე დაგიკიდებო. ოი. აბა მოდი ახლა ყურადღებით ვიყოთ, მოიცდე, არ იმას ვქნათ, ყურადღებით. აი კი მოკალი ლაზიერი. რო არ შეგვეშალოს, ეს დაცული ყავს ამ ლაზიერით. აი კი. კი ბატონო, შეგვიძლია ესე იგი ეტლიც, შეგვიძლია აი აქ კუთი მოუკლათ და ეს პაიკები ნახე რა ცუდად გაუხდება და მეფე დაუცველი დარჩე. მოდი ვცადოთ ეს. გინდა? კი. ეს ანუ ხანდახან დროკუს გამოიყვანთ, ანუ აქ არ გამოიყვანოთ, ორ ცუდი სვლა არ. ხო, ხანდახან კი. ხო, ერთი დაბლა გამოიყვანთ. ნახე ეხლა რამდენი მუქარები გვაქვს. ეხლა უნდა ავარჩიოთ რა არის ჩვენთვის კაი მუქარა. მხედარი F7 გვაქვს. ხო? მაგრამ ეტლს გვიკლავენ. მე ჩვენ ვკლავთ. ეტლს გვიკლავენ, ჩვენ ვუკლავთ. ეგეც კაი სვლა. მერე აქ გვიკლავენ. კუთი რომ მოუკლათ? კუთი ჯობია. ეტლს რომ მოგვიკლავენ, მხედრით მოუკლათ. ამას რომ მოგვიკლავენ? ლაზიერით მოუკლათ, მაგრამ მერე ეტლს მოუგვიკლავენ. არა, არ მოგწონს ეგ. მაშინ მხედრით გავაკეთოთ. მოდი ვიფიქროთ. მოდი ლაზიერით მოუკლათ. ლაზიერით რა? აი ეს. ეს პაიკი მოუკლათ. ის რომ მერე მხედარს მოგვიკლავს? აი რამდენი ესე იგი რამდენი არ ვიცით ხო? ამიტომ არჩევანი ბევრი გვაქვს ხა საუკეთესო უნდა ავარჩიოთ. შენ აარჩიე საუკეთესო, აბა. მხედარი აი აქ რომ მოუკლათ. მოგვიკლავს, მოუკლავთ. მოიცადე? ხელი არ დაადო, ისე მითხარი, მოგვიკლავს და მოუკლავთ. მოუკლავთ. და ამას რომ მოგვიკლავს, მერე ჩვენც მოუკლავთ ეტლს და ეტლი. ეს მოგვეწონა ესე იგი. და იყოს ეს. ყველაზე კაი სვლა იყო ეს. შეიძლება არ იყო, მერე მოუკლათ, რა თქმა უნდა. ამას რომ მოგვიკლავენ ჩვენ? ეტლი მოუკლათ. ეტლი მოუკლათ. ისე შეგვიძლია ეტლი არც მოუკლათ, იცი, მხედარი მოუკლათ და მერე აქ იქნებ შამათი ჩაუსვათ. მოდი აბა ვცადოთ. შამათი ჩაუსვათ, საინტერესო გავხადოთ? ეხა ეტლი რომ მოუგოთ, ძალიან მარტივად მოგებული გვაქვს, ხო? ეტლით მოუკლავთ და უბრალოდ შეიძლება არც მოუკლათ და კაი. აბა ნახოთ. შეუტიოთ და თან საინტერესო გავხადოთ. აბა ეხა მხედრის გახსნაც გვინდა, ლაზიერი ჯერ ხუთიც გვინდა. აბა ეხა შენ უნდა მითხრა, ეხა დაფიქსდი. ორ სვლაში როგორ უნდა დავაშამათოთ? არ იჩქარო. ორ სვლაში თეთრებმა უნდა დააშამათო. ორ სვლაში უნდა იყოს შამათი. ისინი გვემუქრებიან, გავკეთებენ შამათს. ჩვენ თუ ქიჩით არ დავიწყეთ, ხო? ნუ ესე ყველა ვარიანტში ქიშით უნდა დავიწყოთ. ქიში და შამათი. ქიში. გაიწევა მეფე შამათი. კი ბატონო, აბა საიდან უთხრათ ქიში? მითხარი უჯრა. ლაზიერი ჟ5. ლაზიერი ჟ5. ოპა, გაიწია და შამათი. უჯრა მითხარი. ლაზიერი H5. 5. აქ მოუკლათ პაიკი? და იქნება შამათი? აქ ვერ წამოვა უკან? აბა? ლაზიერი H6. ლაზიერი H6 დავამარცხეთ მისი მეგობრებიც. თუ მოგეწონათ თაიას და მისი მამიკოს შეჯიბრება დინოზავრების წინააღმდეგ, დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ა კიდე არის. თუ მოგეწონათ ჩვენი არხი, გამოიწერეთ. დაგემშვიდობებით დღეს. თაია და მისი მამიკო დინოზავრების წინააღმდეგ დასრულებულია. თუ მოგეწონათ ესეთ იმდებიებს არ დაულაიქოთ. იმ დინოზავრს არ დაულაიქოთ და ჩვენ ძალიან ითამაშეთ. აი ამას დაულაიქეთ, იმიტომ რომ ამან კარგად ითამაშა და იმან საშინად დებილი იყო სუფთა. ჩვენ კარგად ვითამაშეთ? კი. მაყურებელმა გადაწყვიტოს ჩვენ კარგად ვითამაშეთ თუ არა. თუ ვითამაშეთ კარგად, მაშინ გამოიწერეთ არხი და თუ არ ვითამაშეთ, მაშინ რა ვიცი. აბა, შემდეგ შეხვედრამდე.